აუცილებლად უნდა იყოს. აუცილებლად. სიცოცხლეში რა თქმა უნდა. ფიქრობ რომ უნდა იყოს, იმიტომ რომ ახლო კონტაქტი ხშირად ხდება ადამიანებს შორის შეხვედრისას და უნდა ეკეთოს ყველას ჩემი აზრით. აუცილებელი, აუცილებელი. დაცული ვიქნებით რა. მაგრამ მეკეთე და დავტოვე საშუალო გამოვედი. აუცილებელი. ის სიფცეში რატომ ხვით რომ იყოს აუცილებელი? შენ თუ არ ახარ და იმ ფირის გარ არ გადაგები დაზღვეული ხარ ყველანაირად. უნდა გაუფრთხილდეთ საკუთარ თავს რა. არც ღია სიფცეში აუცილებელი და არც დახურულში, იმიტომ რომ არ არსებობს კორონა. Ну ту მაგალითად ცოტა დისტანციას დავიცავთ ერთმანეთისაგან, შეიძლება არ გაიკეთო, მაგრამ ხანდახან ისი ახლოს მოდიან ერთმანეთთან ხალხი რო საჭიროა. ახლა მე მაგალითად ვინმე რომ მომდევდეს გვერდზე გავიკეთებდი. არა. რატომ თვით თქვა ვიღა სივრცეში? რა იმა, უფრო. თარი ხომ მოძრაობს რა. კი. რა კი? არუსი აუცილებელია ესემი ბიჭი. ეე აუცილებლად. რატომ ფიქრობთ ეს სიცეში რომ აუცილებელია? მე არ ფიქრობ, ექიმები ფიქრობენ და მათ რეკომენდაციებს ვიცავ მაქსიმალურად. ასეა საჭირო და ვფიქრობ ყველამ უნდა გაითვალისწინოს.